გემზე ნებისმიერი პროფესია არის თავარი. გემს არ უწევს ნაოსნობა ყოველთვის იდეალურ მდგომარეობაში. არის ცუდი ამინდი, არის ღელვა. გემი ხდება უმართავი და ტალღა მის ნებაზე ათამაშებს უკვე გემს და მიქედან გამომდინარე პროფესიონალი მექანიკოსის ყოლა გემზე ფაქტიურად სიცოცხლის ტოლფასია რა. მე ვარ მერაბ არაბაძე. დავიბადე ქალაქ ბათუმში. ვარ მეზღვაური პროფესიით მექანიკოსი. დღესდღეობით ვარ შორეული ნაოსნობის გემებზე უფროს მექანიკოსი 2010 წლიდან. 2011 წლიდან ისევ დაუბრუნდი ისევ საზღვაო აკადემიას, როგორც პრაქტიკული მეცადინეობების წამყვანი. ორი წლის უკან მოხდა ჩემი ასოცირებულ პროფესორად არჩევა აკადემიაში და ვკითხულობ ლექციებს. ჩემს გამოცდილებას ვთვლილო, რომ გადავწე ახალგაზრდა თაობას, რათა მათ გაუველდეთ უფრო მომავალში სამსახურის მოძებნა კომპანიებთან დაკავშირება. აკადემიაში ძირითადად თეორიული სწავლებით ვარ დაკავებული, ბავშვებს ვაძლევ თეორიულ ცოდნას და როდესაც უკვე აკადემიიდან გავდივარ და მივდივარ გემზე, ყველაფერი იცვლება, ხდები პრაქტიკოსი. ჩვეულებრივი მუშა ადამიანი ვარ, ხელები დასვლილი, ხშირად ვთქვათ რამოდენიმე ხის გამავლობაში უძილო ღამეებით, იმიტომ რომ ის სამუშაო, რომელიც ჩვენზე არის დაკისრებული, შევასრულოთ ნორმალურად და უსაფრთხოდ, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ამ პროფესიას აქვს ეს ცუდი კუთხე, რომ ოჯახიდან ხარ დიდი ხნით შორს. უკეთესია, როდესაც ვთქვათ, ნაპირზე შვილებთან ერთად ხარ ყოველთვის და თითოეულ ნაბის ხედავ, მაგრამ სტაბილური შემოსავლის უზრუნველყოფა შეუძლია, ვთქვათ, თავისთავად კარიერულსაც უფრო წარმატებულია და საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, ყველაფერი უკავშირდება ანაზღაურებასაც და დატვირთული სამუშაოა, ფიზიკურად ძნელი სამუშაოა, შემთხვევაში ვთქვათ, რისკიც არის, მაგრამ ვინც რისკს არ გაწევს, ის შამპანიურსაც ვერ დალევს, რა თქმა უნდა, ქართულად რო გადმოვიდა. ჩემი გადასახეთიდან დღესდღეობით ზღვა არის ჩემი სამსახური და წყარო, რითაც მე შემიძლია ჩემი შვილები უზრუნველყო მომავლით.